მოჭრა ნაძვის ხე. ის ჩვენთვის ჟანგბადს გამოყოფს. გამოდით, დავიცვათ. გადავარჩიოთ ჩვენი ჰაერი და ჩვენი ტყე. ნუ მოჭრინავთ. დაიცავი გარემო. მე ძალიან მყავს ნაძვის ხე. არ მოუჭრათ, არ გავანადგუროთ. ნუ მოჭრი ნაძვის ხეს. იზრდე გარემო. გადაარჩინე მომავალი. არ მოჭრა ხე, ეს ქვეყნის მომავალია. ყველას მოუწოდებ არ მოჭრა ნაძვი. რამეთუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, მომავლისთვის, ახალგაზრდობისთვის. იმედი მაქვს, რომ არ მოჭრით.